სამები ჩვენ საზოგადოებას, ვინც თვალყურს ადევნებს ბიუროს ხდომას, მოგეხსენებათ, რომ გუშინ ჩვენს 7 საათის განმავლობაში უსმენდით გენერალური პროკურორობის კანდიდატს, იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა კიდევ ერთი ძალიან მაღალი დემოკრატიული სტანდარტით განხილვის პროცესი დაამკვიდრა გენერალური პროკურორის არჩევის პროცესში. შესაბამისად, ყველა დაინტერესებულ მხარეს იქნებოდა ეს საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან თუ საპარლამენტო ოპოზიციის მხრიდან ჰქონდა სრული შესაძლებლობა დაესვათ შეკითხვები და მიეღოთ დეტალური პასუხები. ჩვენ ასევე მივეცით შესაძლებლობა იმ მოქალაქეებს, ვინც კომიტეტს მომართა, რომ მათაც მისცემოდათ საშუალება დასწრებოდნენ და არა მხოლოდ დასწრებოდნენ, არამედ შეკითხვებითაც მიემართათ კანდიდატისთვის. ამიტომ საკმაოდ ხანგრძლივი პროცედურა წარიმართა, ჩვენ რეგლამენტის სრული დაცვით უზრუნველყავით კენჭისყრის პროცედურის განხორციელება. შესაბამისად, ვინაიდან იყო ასეთი დეტალური განხილვა, მე ბიუროს ვთხოვდი, რომ ჩვენ ეს საკითხი მხოლოდ კენჭისყრაზე დავაყენოთ პლენარულ ხდომაზე და აღარ არის მიზანშეწონილი ეს საკითხი ვაქციოთ პოლიტიკურ თემად მხოლოდ, ვინაიდან თუ კი ვინმეს ჰქონდა სურვილი და ინტერესი, მათ შორის იმ ოპოზიციის წარმომადგენლებს, რომლებმაც გუშინ პერფორმანსი მოაწყეს სრულიად უპასუხისმგებლო ჯგუფებმა, მათაც ჰქონდათ შესაძლებლობა დასწრებოდნენ კომიტეტს. ამიტომ პირველი მოსმენით დადგენილი წესით განხილვის გარეშე შეგვიძლია კენჭისყრაზე დავაყენოთ პირდაპირ პლენარულ ხდომაზე და ამით ჩვენ შეგვიძლია დავასრულოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. დიდი მადლობა. ვინ ეთანხმება იურიდიული კომიტეტის ამ შემოთავაზებას? ამ საკითხზე ბატონ ლევან. დიახ, ბრძანეთ. მოგესალმებით ყველა, ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ჩვენი ფრაქცია დამოუკიდებელი დეპუტატები თქვენ ოფიციალური შეტყობინებაც მიიღეთ ალბათ ბატონ არჩილ. ჩვენ ბოიკოტს უცხადებთ ამ სხდომას, რომელზეც ჩატარდება ეს კენჭისყრა, რადგან ვემიჯნებით ამ პროცესს და ვთვლით, რომ ის რაც ხდება დღეს საუბარია ირაკლი შოთაძის მეორედ მოbrunებაზე ამ სახით პარლამენტში მით უმეტეს და ყველაფერი ის რაც რეალურად ჩვენ ვიხილეთ, როდესაც გადაწყვეტილება არის პოლიტიკური წინასწარ მიღებული და შემდგომში უბრალოდ სამწუხაროდ პარლამენტი რაღაც ნოტარიუსის ფუნქციით გამოვიდა რეალურად თელს ამ პროცესში, ჩვენ ამ პროცესს ვემიჯნებით და ბოიკოტის სახით გამოვხატავთ ამ ჩვენს ნაბიჯს. აქვე ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ დღეს თქვენ ანგარიში უნდა წარადგინოთ, მე მგონი და ძალიან სამწუხაროა, რომ თქვენი ანგარიში არის იმ ფონზე უნდა ჩატარდეს, როდესაც ერთ-ერთი მინისტრი, ჯანდაცვის მინისტრზე საუბრობ, აბსოლუტურად არღვევს თლიანად კანონს რეგლამენტის შესახებ, რეგლამენტს თლიანად უგულებელყოფს და შესაბამისად პარლამენტმა ვერ მოახერხა ის, რომ მინისტრი 9 თვის განმავლობაში კომიტეტში მოსულიყო და ყველაზე მთავარი რაც არის, მან დაარღვია რეგლამენტი და მე მგონი ვერ წხვდება, რომ რეგლამენტი დაარღვია და კარგი იქნება, რომ თუ თქვენ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე აუხსნით მას ამ საკითხს, დააყენებთ დღის წესრიგში თქვენ პოლიტიკურ გუნდში, მე მგონია, რომ ესეთი საკითხები მინისტრების პოლიტიკური პასუხისმგებლობით უნდა მთავრდებოდეს. მიუხედავად იმისა, რომ რეგლამენტში რაღაც სანქციები გაწერილი არ არის. დიდი მადლობა. მადლობთ ბატონ ლევან, თქვენი ბოიკოტი მიღებულია, ეს თქვენი უფლებაა, რაც შეეხება ჩემს მოხსენებას, მე პირდაპირ გთავაზობთ აქ, თუ თქვენ გაქვთ რომელიმე მნიშვნელოვან პოლიტიკურ საკითხზე თქვენი პოზიციების გამოთქმის, კითხვების თუ დებატების სურვილი, გთხოვთ თქვენი ფრაქციის შემადგენლობით და ეს არის დასვით ეს კითხვები და მიიღეთ პასუხები, ვიკამათოთ. ეს არის ზუსტად ის რისთვისაც პარლამენტის თავმჯდომარე წელიწადში ერთხელ ანგარიშს წარადგენს. რაც შეეხება ჯანდაცვის, დავინახე ბატონ ლევან, შეგიძლიათ მოვინიშნე უკვე. რაც შეეხება ჯანდაცვის მინისტრს ბატონ ლევან, გახსოვთ, რომ პარლამენტს აქვს ზედამხედველობის კალენდარი და ყველა მინისტრს წელიწადში ერთხელ, ანუ ყოველთვიურად ერთ მინისტრს ჩვენ უსმენთ მინისტრის საათის ფორმატში, მინისტრი იყო შარშან მოსული საშემოდგომო სესიაზე, ჩვენ ვერ მოვასწარით მისი მოსმენა. თქვენ ამ ბიუროზე დააყენეთ საკითხი, მე დაკვირდით, რომ ის იქნებოდა პირველი, ვინც მოვიდოდა მინისტრის საათის ფორმატში პარლამენტში. მე ვერ მოვისმინე სამწუხაროდ თქვენი კითხვები და დებატები ამ ჯანდაცვასთან, ჯანდაცვის სფეროსთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამჯერად, როდესაც საუბარი ეხება მის კომიტეტზე მოწვევას, მე გავეცანი მის პასუხს. მე ვფიქრობ, არის იქ არგუმენტები, რატომაც მინისტრი ამბობს, რომ
და ესეც რეგლამენტის თანახმად თქვენ შეგიძლიათ ნახოთ შესაბამისი პუნქტი, სადაც დაბარებულ თანამდებობის პირს აქვს უფლება, რომ მოგმართოთ უკან საპასუხო წერილით და გთხოვოთ თარიღის შეთანხმება. Რა თქმა უნდა, ეს არის შეთანხმების საგანი, მაგრამ არგუმენტები, რომელიც წერილში არის მოცემული, ჩემის აზრით, საკმაოდ საფუძვლიანია, ის აცხადებს, რომ თქვენს მიერ დაინტერესებულ საკითხთან დაკავშირებით სრული ინფორმაციის წარმოსადგენად და სრული მონაცემების წარმოდგენისთვის მას სჭირდება გარკვეული დრო, ეს დრო არ არის ბევრი და ასევე როგორც ვნახე, კიდევ ერთხელ მოგმართავთ, რომ თქვენს ჩაერთოთ იმ რეფორმების სამუშაო ფორმატებში და ჯგუფებში, რომელიც სამინისტროში არის შექმნილი. თქვენ ეთანხმებით თუ არა ამ ალტერნატიულ შემოთავაზებას ვადაზე, ეს არის თქვენი უფლება, რეგლამენტით გათვალისწინებული, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ჯანდაცვის მინისტრი კომიტეტზე საუცილებლად მობრძანდება. მადლობა. ბატონო, პატარა კომენტარი უნდა გავაკეთო, რადგან დეტალებში შეხვედით, მაშინ გეტყვით, რომ კარგი იქნება, რომ თქვენ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე მე ხლა არ შეიყვანოთ შეცდომაში საზოგადოება, იმიტომ რომ მინისტრის საათი ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული ფორმატი, ვალდებულება ქონდა შარშან მინის ისედაც რომ მოსულიყო ყოველგვარი ფრაქციის დაბარების გარეშე, ისე გააკეთეთ რეალურად ისე მოხდა, რომ მოსმენა არ მოხდა. კი ბატონო, ამას ვადასტურებ, რომ თქვენ თქვით, რომ პირველი მინისტრი იქნება, რომელიც მოვიდოდა მინისტრის საათზე და ეს ესე იყო ნამდვილად, გიდასტურებთ, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული ფორმატი და ეს არ არის ის ფორმატი, რაზეც მე ვსაუბრობ. ფრაქციის სახით და ფრაქციისგან დაბარება მინისტრის არის სხვა რეგლამენტით გათვალისწინებული პროცედურა და მინისტრის საათზე მოსვლა არათავისუფლებს მინისტრს არანაირად ფრაქციის მიერ დაბარებული ფორმატისაგან მოსვლისაგან და მან რაც პასუხი მოიწერა, ეს უნდა გავმიჯდოთ აუცილებლად მინისტრის საათით, ნუ ეცდებით რომ თავზე ხელი გადაუსვათ მინისტრს და მოეფეროთ, მე მგონი თქვენ თვითონ ყველანი უნდა უფრთხილდებოდეთ, ჩვენ თვითონვე ნუ დავაპატარავეთ პარლამენტის ფუნქციას. მინისტრები აქ უნდა მოდიოდნენ, ფრაქცია იმისთვის იქნება და პოლიტიკური სუბიექტი იმისთვის არის, რომ მისი დაბარების შემთხვევაში მინისტრი გამოცხადდეს აუცილებლად დათქმულ ვადებში. თქვენ რას თქვით? მინდა გითხრათ, რომ არ გამოგივიდათ სიმართლე, ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ მინისტრმა დაარღვია ყველა ვადა, წერილიც კი რომელიც მან მოიწერა. ეხლა შინაარსობრივ ხარეში არ შევალ, მინისტრი რო იქით იბარებს კომიტეტის წევრებს, თურმე რომ საბჭოში უნდა იაროს და საბჭოს და პარლამენტის ფუნქცია ეთყობა აბსოლუტურად ვერ ანსხვავებს, ეთყობა და იმედია რომ ჩვენ ვანსხვავებ და შესაბამისად იმ კანონში რომელიც თქვენ მოიყვანეთ, ეს არის მე-40 მუხლი, მე-4 პუნქტი, გარკვევი წერია რომ ინიციატორთან, ანუ ჩვენთან შეთანხმებით უნდა მოხდეს გადადება. არ ჩვენთან კომუნიკაცია არ ყოფილა, ვადების დარღვეულია ამ მოწერილი წერილის, ამიტომ მე მოგიწოდებთ რომ გაერკვიოთ კარგად ამ საკითხთან დაკავშირებით, ეთყობა რაღაც სხვა ინფორმაცია გაქვთ, იმიტომ რომ მინისტრმა დიახ დაარღვია რეგლამენტი და მე თქვენგან როგორც პარლამენტის თავმჯდომარისაგან აღარაფერს ვიტყვი იმას, რომ კოლეგა ბრძანდებით იმ ძალიან ბევრი ჩემიც და იმ ექიმებისაც, რომლებიც დიდი ხანია სხვათა შორის ამ განხილვებს ელოდებიან, მე მოგიწოდებთ თქვენ, რომ თქვენ ეს საკითხი საკმაოდ ვიტყოდი ესე მკაცრად დააყენოთ მინისტრის და თქვენი პოლიტიკური გუნდის შიგნით. დიდი მადლობა. კი ბატონ ლევან, არც მაგაზე არც ყოფილას საუბარი, ჩათვალეთ, რომ კამათი არ არსებობს თემაზე, რაც თქვენ თქვით. მინისტრის საათი არის სხვა ფორმატი, კომიტეტი არის სხვა ფორმატი, ადამიანები არიან ერთი და იგივე და თემა არის ერთი და იგივე. მე უბრალოდ გითხარით, რომ მინისტრის საათის ფორმატში ის იყო მოსული და მოვა კომიტეტზეც ცალსახად. რაც შეეხება რეგლამენტს, მე მინდა წაგიკითხოთ თქვენ მე-4 პუნქტი, რომელზეც თქვენ თქვით, აქ წერია, რომ დაბარებულ პირს აქვს უფლება მომართოს კომიტეტს, რომელმაც დაიბარა და კომიტეტი კომიტეტს არა ინიციატორს კარგად შეცვლა, ნახეთ, ამ წესის შეცვლა შესაძლებელია, მე გისმენდით, ამ წესის შეცვლა შესაძლებელია მოწვევის ინიციატორსა და მოსაწვევ პირს შორის შეთანხმების შემთხვევაში. მან მოგმართა ინიციატორები ჩვენ ვართ, მოწვევის ინიციატორი. არ მოგმართა, არა, მან წერილით მოგმართა კომიტეტს. იქ ვადები წერია, ვადები წაიკითხეთ. ნუ მაწყვეტინებთ, ბატონო. არა, ვადები წაიკითხეთ. მე გისმენდით, ვადები წაიკითხეთ. ანუ მან წერილით მოგმართათ, გავიგებთ თქვენ არ ეთანხმებით, მაგრამ გადაწყვეტილება არის კომიტეტის მისაღები, შესაბამისად მე კომიტეტის კომპეტენციაში არ ჩავერევი, კომიტეტის შიგნით უნდა გადაწყვიტოთ. რაც შემეხება ჩემს პირად უფლებამოსილებას და პოზიციას ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, ადრეც გითხარით და შევასრულეთ და ეხლაც გეუბნებით, რომ ის აუცილებლად კომიტეტზე გამოცხადდება.
ბატონი ლევან მოკლედ კომენტარს გავაკეთებ და დავასრულებ ამით. ძალიან სამწუხაროა ბატონო არჩილო თქვენ ახლა იმის მაგივრად რომ რეალურად მინისტრისთვის მოგეწოდებინათ რომ რეგლამენტი არ დაარღვიოს. არ ჭირდება მოწოდება, გითხარით რომ ის მოვა კომიტეტზე. ბატონო არჩილო, ნუ მოწყვეტინებთ, კარგი? როგორ თქვენ მაწყვეტინებთ ამიტომ დამასრულებინეთ თქვენც რა. ამიტომ ძალიან სამწუხაროა რომ თქვენ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე დღეს უნდა მოხსენებით წარსდგეთ პარლამენტის ანგარიში შეაჯამოთ და ამ ანგარიში შეჯამების დაწყება სწორედ რომ ამ ფაქტზე რეაგირებით იმის ნაცვლად რომ პარლამენტის ფუნქცია გაზარდოთ ქვეყანაში და მინისტრებს რომ შემდგომშიც არ მოხდეს შემდგომშიც იქნება ესეთი ფაქტები სავარაუდო და ცუდი მაგალითად არ ჩამოყალიბდეს ამის ნაცვლად პირდაპირ გეტყვით რომ ხელსაფარებთ ეხლა თქვენ მინისტრ ეკატერინე ტიკარაძეს ეხლა ხუმრობით ვიტყვი რამე ნარუშილოვკა თუ აქ ეხლა პარლამენტში არსიარულზე მაშინ ესეც გითხარით და მე მაინც მოგიწოდებ და გთხოვდით რომ მაინც დაფიქრდეთ იმ საკითხთან დაკავშირებით რომ მინისტრებს მოუწოდოთ რომ რეგლამენტი არ დაარღვიონ. დიდი მადლობა. კი ბატონო, არც ვეცდები რომ გადაგაფიქრებინოთ, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან მყარად გჯერათ, რაზეც საუბრობთ, ბატონი ლევან გოგიჩაიშვილი, შემდეგ ბატონი მამუკა მდინარაძე. კარგით, მეც ჩვენ შევერთები ჩვენი ფრაქციის პოზიციას. მარტივად აგიხსნით, რა არის ის მიზეზი, რის გამოც ჩვენ დღეს არ გვაქვს სურვილი დავესროთ იმ სხდომას, სადაც ხდება ბატონი შოთაძის კანდიდატურის განხილვა. თავი რომ დავანებოთ იმას, რომ ეს ადამიანი არა, როცა იქნება კენჭისყრა იქ არის დაკონკრეტებული. როდესაც თავი დავანებოთ იმას, რომ ეს ადამიანი იმყოფებოდა იმ მანქანების კოლონაში, რომელსაც სავარაუდოდ უნდა ეზეიმა ნაციონალური მოძრაობის გამარჯვება, რომელიც იყო პროკურატურასთან, ამას თავი დავანებოთ ყველაფერს და თავი დავანებოთ, რომ ყველა ჯალათობაში მიღებული აქვს მონაწილეობა, რასაც სააკაშვილი აკეთებდა ქონლებებთან დაკავშირებით, მოვიყვანე გუშინ ორი ფაქტი. ბატონი დავით ბეგიაშვილის ფაქტი მოვიყვანე, ბატონი დავით ადეიშვილის ფაქტი მოვიყვანე, რომელიც სონის კომპანიის და ამ წარმომადგენლობის დატერორებას და დაწიოკებას ეხება და იქაც ფიგურირებს მისი გვარი. თავი დავანებოთ იმას, რომ მთელი ეს პროცესები პროკურორობის დროს იყო ზუსტად იმ სისტემის შემადგენლობა. თუ თქვენ ამაზე თვალს ხუჭავთ, კი ბატონო, ეს თქვენი უფლებაა, ეს არჩევანია თქვენ შეგიძლიათ მაგალითად იგივე წარმატებით უძახოთ მაგალითად გაბინაშვილს ძალიან მაგარი მოსამართლე და მართლა ვიღაცას შეიძლება ჯეროდეს რომ შოთაძე და გაბინაშვილი და ალანია და ეს ჩინჩალაძე ემსახურებოდა სახელმწიფოს და არ ემსახურებოდა სააკაშვილს, მაგრამ მე მომყავს კონკრეტულად ორი ფაქტი, რომელიც მე ვფიქრობ არის კლასიკური გაგებით, აი იმ ტრადიციით და იმ სულისკვეთებით, ხშირად საუბრობთ ხოლმე, ხო, ამ კონგრესის ტრადიციაზე, ამერიკულ ტრადიციაზე, ბრიტანულ ტრადიციაზე საპარლამენტოში. სად გაგონილა, რომ ორი ადამიანის საქმის გარჩევას ესწრებოდეს გენერალური პროკურორი, ეს ერთი და რამდენად ეთიკურად მიგაჩნიათ ადამიანმა, რომელმაც დაიწყო სილკ ჯგუფის წინააღმდეგ საქმის გამოძიება, მერე თვითონ დახურა და მერე აღმოჩნდა კონსულტანტი. მე მოვითხოვ ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ ყოფნის მართლა ინსტიტუციური გამბედაობა პარლამენტს, გავაკეთოთ მოკვლევის ჯგუფი, ორივე ფაქტის შემსწავლელი მოკვლევის ჯგუფი, როგორ აღმოჩნდა ბატონი სოთაძე და რა ურთიერთობებში იმყოფება ის სილკ ჯგუფის დამფუძნებლებთან და ასევე გავაკვიროთ, როგორ აღმოჩნდა იმ შეხვედრაზე, სადაც როგორც თვითონ ამბობს, უბრალოდ დააინტერესა ამ საუბარს და შემორჩა. ეს ფიქრობ არის პარლამენტის გასაკეთებელი საქმე. იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა გაგვექცეს პროცესი ხელიდან. პარლამენტს შეუძლია დღეს ქვეყანაში რეალურად პროცესი დაიჭიროს, იმიტომ რომ პარლამენტის ინსტიტუცია არის ყველაზე ლეგიტიმური ორგანო და წარმომადგენლობითი ორგანო და დემოკრატიის გარანტი ამ ქვეყანაში. და კითხვის ნიშნები რო არ იყოს მომავალ გენერალურ პროკურორთან დაკავშირებით მის შესაძლო სავარაუდო კორუფციულ გარიგებებთან ან კავშირებთან ამისთვის იქნებ თუ გნებავთ აირჩიეთ, მაგრამ შევქმნათ მოკვლევის ჯგუფები კონკრეტულად ამ საკითხებთან დაკავშირებით. რა ფორმატში იმყოფებოდა ის და გამოვკითხოთ ყველა ის მონაწილე, როგორ მოხდა შოთაძე იმ შეხვედრაზე და ასევე გავაკეთოთ მოკვლევა როგორ აღმოჩნდა ის სილკნეტის იურიდიული კონსულტანტი. ეს კითხვები სანამ არსებობს, ბუნებრივია ჩვენ ვერ ვხედავთ ჩვენ თავს ამ პროცესში, ამიტომ ჩვენ ამ პროცესში არ მივიღებთ მონაწილეობას. ეხლა რაც შეეხება თვითონ ინსტიტუციურ ანგარიშს, თქვენ იცით, რომ მე დაინტერესებული ვარ პარლამენტის გაძლიერებით, პარლამენტის ინსტიტუციური სიძლიერის, იმიტომ რომ მწამს
მწამს საპარლამენტო რესპუბლიკის, მწამს დემოკრატიის და მწამს რომ პარლამენტს აქვს თავარი როლი აი ესეთ ბრძოლაში. ამიტომ მე ვერ ვხედავ აი ბოლო მაგალითები, თუნდაც აი ქალბატონი ჯანდაცვის მინისტრის მაგალითით, რომ პარლამენტი არის მოწადინებული ამ აი ესე რომ დადგა საკითხი. უმრავლესობის წევრი ვიყავი, როდესაც ერთ-ერთი ჩემ გამოსვლის გამო რა თქმა უნდა ძალიან ეწყინა მაშინ მთავრობას, როდესაც თქვი რომ პარლამენტში უნდა კეთდებოდეს პოლიტიკა და გამზადებული რაღაცა გადაწყვეტილებებით არ უნდა მოდიოდნენ პარლამენტში და ძალიან ბევრი ადამიანი იყო ნაწყინი, მაგრამ ეს ბუნებრივია, უნდა ეწყინოთ პარლამენტში რომ მოდიან ბატონებო მინისტრები მათ აქ კი არ უნდა ხვდებოდეთ გაღიმებული სახით, უნდა ეშინოდეთ იმ პასუხისგებლობით, რაც მათ პარლამენტმა დააკისრა. არანაირი პატივისცემა პარლამენტში არ არსებობს. რაზე ვსაუბრობ ირაკლი რო და რაზე ვსაუბრობ ირაკლი და არა, მაგაზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ 4 წელი ამაზე ვსაუბრობთ და არ არის ეგრე რა, ბოიკოტი არ არის მარტო. არა, აბა სად უნდა ვილაპარაკო, მითხარი. სად უნდა ვილაპარაკო? კოლეგებო, ეგ თავაზობთ რომ თქვენი ფუნქცია შეასრულოთ კომიტეტის თავმჯდომარე. კოლეგებო, მოგიწოდებთ სიმშვიდისაკენ. ბატონო ირაკლი. ბატონებო. ბატონო ლევან, პირველ რიგში მინდა გიპასუხოთ. მინდა გითხრათ, რომ თქვენ როგორც საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენელი ბევრად უკეთესად ასრულებთ თქვენს ფუნქციას, ვიდრე დანარჩენი საპარლამენტო პარტიული ოპოზიცია, რომელმაც ქუჩა აირჩია, მათგან განსხვავებით თქვენ ხართ ბიუროზე, ხართ ფორმატებში და ოპონირებას გვიწევთ, რაც მისასალმებელია. მესმის თქვენი ემოციების, თუმცა მაგ ლოგიკაში გამოყვებოდით, რომ არა ერთი მნიშვნელოვანი გარემოება. მე შეგახსენებთ ეუთოს ოდირის დასკვნას უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის პროცესთან დაკავშირებით. თქვენ საუბრობდით აქ მოკვლევის ჯგუფებზე და ცალკე მოსმენების გაკეთებაზე. მე შეგახსენებთ, რომ ოდირმა გააკეთა შემდეგი შეფასება, რომ ოპოზიციურმა საპარლამენტო ოპოზიციამ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის პროცესი არა მოსამართლეების შესარჩევად, არამედ პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენაო. აი ეს წერია სიტყვასიტყვით ოდირის დასკვნაში. შესაბამისად, ამ საარჩევნო წელს, როდესაც არის ასეთი უთანხმოება, მათ შორის ძირითად პოლიტიკურ საკითხებზე, მე ნამდვილად არ მაქვს იმის რწმენა, რომ თქვენი შემოთავაზებული მოკვლევის ჯგუფი თუ სხვა რომელიმე ჯგუფი იქნება ობიექტური შემფასებელი რომელიმე პროცესის. ბატონო მამუკა მდინარაძე. მე შევეცდები მოკლედ თქვა, რომ არ დავიღო ბევრი. ახალი სტილი მივიღეთ ახლა რაღაც პოლიტიკური ურთიერთობის. შეუძლია ოპოზიციის წარმომადგენლებს და რა თქმა უნდა შეუძლია ესეც უბრალოდ გზაზე მივანიშნებ, რა გზა აირჩიეს, რომ გამოაცხადოს ბოიკოტი, მე 15 წუთიანი განცხადება გააკეთოს, პასუხი არ მოისმინოს, წინა დღესთან დაკავშირებით არგუმენტები თქვას, რომელზეც პასუხი მოსმენილი აქვს, იქ იყო რაღაცები ჩამოთვლილი, ძალიან მოკლედ გამოვეხმაურები. ხა რა თქმა უნდა, ყველა წარმატებული კომპანია დაინტერესებულია, რომ ყოფილი მთავარი პროკურორი ყავდეს თავის კომპანიაში იურისტად. ეს ხდება ყველა ქვეყანაში. შტატებში, დასავლეთში ავლაპარაკობ, სხვა ქვეყნებზე არ დავასახელებ. ყველასთან კარგი ურთიერთობა გვაქვს ჩვენ. დასავლეთის ქვეყნებზე ვლაპარაკობ. განვითარებულ ჩვენ პარტნიორ ქვეყნებზე ვლაპარაკობ. ყველა წარმატებული კომპანია დაინტერესებულია, რომ ყავდეს ყოფილი მთავარი პროკურორი თავისთან იურისტად. და ნებისმიერ პირობას დახვდებიან ხოლმე. და ამაში აი ამით შექმნეს აპოკალიფსი. შექმნეს ჭყალებში, რა თქმა უნდა, ორი დღეა. და მეორე შემთხვევაში ირაკლი შოთაძე შეეძლო ეთქვა იმ შეხვედრასთან დაკავშირებით და ერთადერთი მამუკა ხაზარაძე იქნებოდა სხვა ვერსიის ავტორი, ხაზარაძე, რომელიც გვიმტკიცებს ამ თვეების განმავლობაში, რომ ისე გამოართვა 17 მილიონი თავის მეგობარს, რომ წარმოდგენა არ ქონდა თურმე იმ დღეს, რომ თავისი ბანკიდან ქონია ეს ფული გატანილი, ამ ვერსიის ავტორი იქნებოდა მეორე მხარეს. ირაკლი შოთაძეს რომ ეკადრებიდან და საერთოდ არ ყოფილვარ ეკო ეთქვა, სხვა არავინ არ შეეწინააღმდეგებოდა, ის კაცი შეეწინააღმდეგებოდა, მხოლოდ არა იყო, რომელმაც თქვა, რომ 17 მილიონი გამოვართვით ჩემს მეგობარსო, წარმოდგენა არ მქონდა, რომ თურმე იმ დღეს ეს 17 მილიონი ქონია ჩემი ბანკიდან გატანილიო. ეს შეეწინააღმდეგებოდა მარტო.
და გულწრფელად თქვა იმ ადამიანმა რომ კი შევესწარი ვიყავი პირად საქმეზე მესული და შევესწარი ამ საუბარს და ეს გულწრფელობა დაისაჯა ახალი სპეკულაციებით თურმე გულწრფელობა ისჯება სპეკულაციებით ამას უნდა შევეგუოთ თურმე ეს არის აღარ გავაგრძელებ ამას დღეს ყველაზე ცუდი ბატონო არჩი რა არის როცა თქვენი გამოსვლა როცა პარლამენტის თავმჯდომარის ანგარიშია სადაც ქართულმა საზოგადოებამ უნდა მოусმინოს ეს 400-ზე მეტი კანონი და 1000-ზე მეტი დადგენილება და ასე შემდეგ რომ მივიღეთ ამაზე ვიმუშავეთ კომიტეტებმა იმუშავეს და უამრავი ენერგია და ძალა და აპარატებმა დეპუტატებმა ჩადეს ამ ყველაფერში ეს რა შეეხება რასთან დაკავშირებით არის დღეს არის ის დღე როდესაც 2019 წელს ამ კონტექსტში პარლამენტის თავმჯდომარე საუბრობს როცა მოწვეულები არიან მთავრობის წარმომადგენლები მოწვეულები არიან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ელჩები გარეთ რა უნდა ეთქვათ ელჩებს უპროტესტებთ თუ რაღაცასო იმ 50 თუ 100 კაც მართლა არ ვითვლი რასაც სპეკულირებ ხომ არ ვაკეთებ იმას მაგრამ ხო ვიცით რამდენიმე ათეულ ადამიანს აქტივის რა უნდა ეთქვა და თქვენს რომ იმ 15 წამს ვაპროტესტებთო როცა ვიღაცამ ღილაკზე ხელი უნდა დააჭიროს შოთათის არჩევაზეა ლაპარაკი და ამ 15 წამიანი პროცედურის გამო პარლამენტის თავმჯდომარის ანგარიში არავინ უნდა ახსენოს საერთოდ არ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე რა გააკეთა პარლამენტმა 2019 წელს ეს უნდა გადავდოთ ეხა გვერდზე არც თავაკაცემ არაფერი არ უნდა თქვას და იმ 15 წამზე უნდა ილაპარაკოს ხოლმე როცა კენჭისყრის პროცედურა შედგება ეს არის დღის წესრიგი მათი ინტერესი არ არის რომ ილაპარაკონ თემებზე რომელიც მაგალითად ჩაიდო იმ 400-ზე მეტ კანონში იქ ხო უამრავი ისეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული პარლამენტის მიერ რომელიც კონკრეტულ საჭიროებებზეა მორგებული მოქალაქეების ყველანაირი მცდელობა პიარული მათი რომ ეს არ გავიდეს გარეთ გადაიფარება საბოლოოდ იმით რომ თითოეულ ადამიანთან ეს გადაწყვეტილებები აღსრულების პროცესში მიდის და ამაზე ისაუბრებს დღეს პარლამენტის თავმჯდომარე ძალიან დიდი მადლობა მადლობთ ბატონ მამუკა შემდეგი საკითხები არის საქართველოს პარლამენტის სპორტისა და ჯერჯერობით კენჭე უნდა ვუყაროთ ამ გადაწყვეტილებას ბატონი ანრი გვთავაზობს რომ გავიტანოთ ვინაიდან კომიტეტში შედგა სრულფასოვანი განხილვა და 3 საათით მეტ ხანს გაგრძელდა კომიტეტი მე წვდევნებდი თვალს გთხოვთ გამოხატოთ თქვენი პოზიცია ვინ ეთანხმება რომ გავიტანოთ კანდიდატურის კენჭისყრის საკითხი პირდაპირ სხდომაზე მადლობთ შემდეგი თემა არის საქართველოს პარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის 2019 წლის საქმიანობის ანგარიში, რაც ცნობად უნდა მივიღოთ. ასახულია ყველა ეს საკითხი, ანგარიშები რაც არის გადატანილი და რუსთასში. ბატონო, განათლების კომიტეტია, შემდეგი არის დიასპორის კომიტეტი, საპროცედურო საკითხთა ჯანდაცვის, აგრარული და გარემოს დაცვის კომიტეტები. მე-11 საკითხი არის სამოქმედო გეგმა, რომელიც განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტის მიერ არის წარმოდგენილი. ეს ცნობად უნდა მივიღოთ. საქართველოს პარლამენტის თავდაცვითი უშიშროების კომიტეტის მიერ წარმოდგენილი სამოქმედო გეგმა არის ასევე, რომელიც 2020 წელს ეხება. ესეც ცნობად უნდა მივიღოთ. ასევე სამოქმედო გეგმა აქვს წარმოდგენილი სხვა კომიტეტებსაც სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა, ევროინტეგრაციის, ჯანდაცვის და გარემოს დაცვის კომიტეტებს. ბატონი ლევან გოგიჩაიშვილის მომართვა არის რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტიდან გასვლის შესახებ. დამოუკიდებელი დეპუტატების მომართვა არის ასევე მასთან დაკავშირებით ბატონ გოგიჩაიშვილს სურს-საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში გაწევრიანება. თავდაცვითი უშიშროების კომიტეტის ინფორმაცია არის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილედ საქართველოს პარლამენტის წევრის ბატონი გიაბენაშვილის არჩევის შესახებ. საპროცესო საკითხთა წესების კომიტეტის განსაზღვრული საქართველოს პარლამენტის მუდმივ საპარლამენტო დელეგაციებში პროპორციული წარმოადგენლობის კვოტებია, ამაზე გთხოვთ თანხმობას. მადლობთ. საქართველოს პარლამენტის საპროცესო საკითხთა კომიტეტის მომართვა არის ბატონი რომან გოცირიძის საკანონმდებლო ინიციატივაზე, რომელიც რეგლამენტს ეხება განხილვის ვადის 3 თვით გაგრძელებასთან დაკავშირებით. გთხოვთ თანხმობას. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მომართვა არის იაპონიის მთავრობასა და საქართველოს მთავრობას შორის თანამშრომლობის ფარგლებში საქართველოში მოხალისეების გაგზავნის შესახებ ნოტების გაცვლის დადებული შეთანხმების განხილვისა და გადასაწევი 1 თვით. გთხოვთ ამაზეც თანხმობას. ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის მომართვა არის ახალი ვადების განსაზღვრის შესახებ 2 საკითხზე. ეს არის ბატონი კაპანაძის და კანდელაკის
საკანონმდებლო ინიციატივა რეკლამის შესახებ კანონზე და ეს არის სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონზე ორ-ორი თვით რომ გადაუწიოთ ვადაგთხოვთ თანხმობას. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის მომართვა არის ასევე ბატონების კაპანაძის და კანდელაკის ინიციატივაზე გრანტების შესახებ ერთი თვით გაგრძელებას ითხოვენ განხილვის ვადების. გთხოვთ თანხმობას. ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის უარყოფითი დასკვნა არის ბატონი ჩიტლოვის მიერ წარმოდგენილ მეწარმეთა შესახებ საქართველოს კანონის ცვლილებებზე. ცნობად მივიღოთ და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის დადებითი დასკვნა არის მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონის ცვლილებებთან დაკავშირებით და საქართველოს პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის უარყოფითი დასკვნა არის ბიზნეს ასოციაციის მიერ წარმოდგენილ თამბაქოს კონტროლის შესახებ ცვლილებებთან დაკავშირებით. ესეც მივიღოთ ცნობად. ქალბატონი ეკაბესელიას მომართვა არის პოლიტიკური მოსაზრების გამო 17-21 თებერვლის სხდომებზე არ დასწრების შესახებ ევროპული საქართველოს და ევროპული საქართველოს მოძრაობა თავისუფლებისთვის ევროპული საქართველოს რეგიონებისთვის ეს ფრაქციები მოგმართავენ ასევე 18-21 თებერვლის სხდომებზე არ დასწრების შესახებ. ნაციონალური მოძრაობა ფრაქცია მოგმართავს იგივე პერიოდში სხდომებზე არ დასწრების შესახებ. ბატონი რამაზ ნიკოლაიშვილიც იგივე თხოვნით არის შემოსული. აუდიტის სამსახურის მიერ არის წარმოდგენილი წერილობით ინფორმაცია განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აუდიტის ანგარიშების შესახებ. ეს საკითხი ცნობად მივიღოთ. მოქალაქე იური გალუსტოვის მიერ წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება არის მიწის ნაკვეთებზე უფლებათა რეგისტრაციის შესახებ კანონში ცვლილებებთან დაკავშირებით. წამყვან კომიტეტი და თუ უნდა განისაზღვროს იურიდიული კომიტეტი. და ბატონი ლევან ალაფიშვილის ანგარიშია ლიცენზიებსა და ნებართვების შესახებ, სახელმწიფო ქონების შესახებ საქართველოს კანონის პროექტებზე მუშაობის პერიოდში გაწეულ ხარჯებთან დაკავშირებით. სულ ეს არის თუ კითხვები ან შენიშვნები გაქვთ, მოგისმენთ ყურადღებით, თუ არა, კოლეგებო, ბიუროს ხდომა დასრულებულია. გთხოვთ გადავინაცვლოთ სხდომათა დარბაზში.